ცოტა კრეატიულობა კვებაში არაფერ ზიანს არ მოგარჭა. საერთოდ არ არის საჭირო მოხარშული ფილი ჭამოთ, როცა ნახშირწყლის მიღება მჭირდება და ცილის, ავიღოთ ყველაზე მარტივი მაგალითად ყველას გიწერენ ხოლმე ფილეს და ბრინჯს. ძალიან მარტივად შეგიძლია რომ აიღო ბრინჯი, აიღო ფილე, აიღო ცოტა სტაფილო და გააკეთო უზბეკური. იმ რაოდენობის ბრინჯს თუ აიღებ და იმ რაოდენობის ფილეს რაოდენობისაც გიწერია, მნიშვნელობა არ აქვს უზბეკურის სახით მიიღებ თუ ცალ-ცალკე. დიდი საათებში მე მაგალითად ყოველთვის უწერ ხოლმე, მით უმეტეს როცა დაკლება უნდათ, მხოლოდ ცილას და ბოსტნეულს. და ძალიან მარტივია, მოხარშული კვერცხი ავიღოთ, დავჭერთ კუბიკებად, დავუმატოთ მწვანე ბოსტნეული, ზეითუნი მოვასხათ და ეს სალათი თავის სუნელები და ყველაფრით მივირთვათ. დავაყოლოთ ერთ წყალი ან ფორთოხლის წვენი, ან თუნდაც ბეცია, რომელიც ძალიან კარგი არის და დილა დავიწყოთ ბედნიერად რა და არ დავიწყოთ მოხარშული კვერცხის ჭამეთ, რომელიც ჭამაც საზიზღრობა არის და სულიად მესმის თქვენ. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, კვებაში მთავარი ის კი არ არის, რომ მოხარშულები ჭამო და დაისტრესო. არამედ მთავარია ის, რომ შენს ორგანიზმში შესული საკვები ნივთიერებები იყოს დათვლილი იმ გაგებით, რომ კლება დაიწყო და იყოს ჯანსაღი.